მიმდინარეობს კონსულტაციები საკრებულო შემადგენლობის ფორმირებასთან დაკავშირებით. ჯერჯერობით ბოლომდე გავლილი არ არის შემადგენლობა და საბოლოო გადაწყვეტილება არ არის, თუმცა როგორც კი გახდება სია საბოლოო, შესაბამისად მოხდება მისი საზოგადოებისთვის გაცნობა და გამოქვეყნება. ამ ეტაპისთვის სხვა დამატებითი ინფორმაციის მოცემა არ შემიძლია, იმიტომ რომ ამ განხილვის ეტაპზე ვარ და ყოველდღიურად მიმდინარეობს კონსულტაციები. ნაციონალები თუ მოხდებიან? არის.